თაზოს მოუსმენ, იმიტომ რომ თაზოსგან მაინტერესებს ამ კითხვაზე პასუხი და ჩვენ აქ თქვენს კოლეგებთან ერთად ბევრი ასპექტი განვიხილეთ რუსეთ-საქართველოს ხელისუფლებების ხაზგასმით, ურთიერთდამოკიდებულების. აი მე რა მაინტერესებს, მოვლენათა განვითარების ქრონოლოგია რომ გავშალოთ. აქამდე რა იყო? იყო მაქებარი ფრაზები და გადმოძახილები ოკუპანტის სახელმწიფოსგან ქართული ეცნების მისამართით. პირველ ეტაპზე შედარებით მოზომილი, შედარებით შეფარული. ახლა არანაირი შეფარვა აღარ არსებობს ახლა ლამის ყოველკვირაში. ხვდებით როგორ აქებენ ცალკეულ ლიდერებს ან განზოგადებულად ქართულ ოცნებას. ანუ ახლა უკვე როდესაც ყველაფერი გამოაშკარავებული, აღარაფერი აქვს ქართულ ოცნებას და პუტინს დასაკარგი, რადგან რუსული კანონი მიღებულია და არავის აქვს ილუზია, რომ პროევროპული ხელისუფლება ქართული ოცნება. მოკლედ, ეს სითამამე ამ გადაძახილ გადმოძახილებში რით არის განპირობებული? მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. ესეთი ძველი ფრთიანი ფრაზა არსებობს, ხო, რომ საქართველოზე რუსეთში არ მუშაობენ ადამიანები, მუშაობენ ინსტიტუტები და მართლაც ინსტიტუტები მუშაობენ, სამხრეთ კავკასიის ცნობილი ინსტიტუტი არის. მიდგომა არის მეთოდური სინამდვილეში 2012 წლიდან დღემდე ჩვენ თვალწინ ხდება პოლიტიკური რბილი ძალით ექსპანსია კლასიკური ფორმის. ჯერ ეს იყო რაღაცა დაფუძნებული ვითომ ეთნოგრაფიული და არა ნამდვილი ნაციონალიზმისა კონსერვატიზმის გაგვიძება. ამ გრძნობებზე თამაში, რაღაცა სტალინის ფიგურა არის ამის ყველაზე კარგი დემონსტრაცია, რომ 2012 წლიდან ქართულმა ოცნებამ როგორ მოახდინა სტალინის ფიგურის ზოგადად რაღაცა ნორმალიზება ქართულ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. შემდეგ როგორ მოახდინა გეორგიევსკის ტრაქტატის ნორმალიზება. ამ პროცესის, ანუ ერთის მხრივ რბილი ძალის და სუფთა პროპაგანდისტული მეთოდების გამოყენებით მივედით იქამდე, რომ ლავრომმა თქვა ის კლასიკური ფრაზა, რომელიც უთქვამს, არ ვიცი, სტალინ ლენინს, მანამდე სტოლიპინს, ყველას, რომ საქართველოს თვითგამორკვევა არის რუსეთის იმპერიაზე მიმართება. ამაზე კლასიკური ფრაზა რუსული იმპერიალიზმისთვის არ არსებობს. საქართველოს ყოველთვის ეს დამოკიდებულება ყოფილა. თუ საქართველო თვითგამორკვევას მიაღწევს და ოდესმე საკუთარ თავში გაერკვევა, მის ადგილს იპოვის რუსეთის იმპერიაში. ეს არის მთელი ამ პოლიტიკის გზა. ეხლა რაც ხდება, რასაც უყურებთ, ეს პირველად არ ხდება ამ ქვეყანაში. ანუ აქ არსებობს მეთოდი და ამ მეთოდს ბოლომდე მიყვებიან ამ საზოგადოებების სრული ანალიზი. აი მერაზე ვსაუბრობ. მასშტაბი ყოველჯერზე იზრდება. კი, მაგას ვამბობ, მეთოდოლოგიას ამას ვეძახი. ხადია, ყველაფერი, რასაც ისინი ამბობენ. მეთოდურობას ამას ვეძახი, დია. მეთოდურობა ეგ არის, როდესაც აი ეხა კარზე მივედით ექსპანსიის, ანუ ჩვენ ხო ნამდვილად გვესმის, რომ 26 ოქტომბერი ეს არის ნამდვილად წყალგამყოფი თავისუფალ საქართველოში, მოდერნისტულ საქართველოში, იმ საქართველოში, რომელიც ილია ჭავჭავაძეს უნდოდა ერთის მხრივ და მეორე მხრივ იგივე ნოე ჟორდანიასაც უნდოდა, ანუ თანამედროვე სახელმწიფოს ხედვა, საქართველოს როგორც ერი სახელმწიფოს ხედვა და მეორე მხრივ სტალინისეული საქართველოსი, საქართველო როგორც ტერიტორია კავკასიონის ქედზიკით, რომელიც საკუთარ თავს საქართველოს ეძახის. იმ ყოველს დიდი კაცი, რომელსაც მთელი ნახევარი ქართული ოცნება ნახევარი კიდე მთელი ქართული ოცნება ეთაყვანება, საქართველოს ასე მოიაზრებდა. ამ ორი კონცეფციის ბრძოლა იყო ტერიტორია ქეციქით, რომელიც რაღაცა ეს ზარმაცი გამრთობი და რაღაცა მხიარული და ჭკუამხიარული ერი ერთის მხრივ და მეორის მხრივ ილია ჭავჭავაძის იდეა თანამედროვე სახელმწიფოს. აი ამ წყალგაბყოფზე ვართ, ამ ორ რაღაცას შორის ვირჩევთ. ვირჩევთ პროდასალურ ოპოზიციას შორის, რომელიც ილიას გზას გააგრძელებს და მაგალითად ჩვენმა პარტიამ წარმოადგენთ გუშინ წიწამურში იმ სიმბოლურ ადგილას, სადაც ილია მოკლეს, მაგრამ აი ეს მოდერნული საქართველოს სახელმწიფოს იდეა მაშინ ვერ მოკლეს და ამან მოგვიყვანა იქ, რომ ეს 30 წლიანი დამოუკიდებლობა გვაქ დღეს. ხო, დღეს ამ დამოკიდებულებას გვართმევენ. ილიას იდეას გვართმევენ. გვართმევენ იდეას, რომ საქართველოს მოქალაქეები იყვნენ ევროპის ნაწილი. რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდათ ისეთივე ღირსეული ხელფასი, როგორც აქვს ევროპის ქვეყნებში. ჰქონდათ ისეთივე ღირსეული პენსია, როგორც აქვს ევროპის ქვეყნებში. იყოს თავისუფალი რუსული გავლენებიდან ისე, როგორც არის მაგალითად ბალტიისპირეთის ევროკავშირის ქვეყნები. ამ იდეას გვართმევენ. ჩვენგან უნდათ, რომ ეს წაიღონ და წაიღონ ძალიან მარტივი მეთოდით. უიარაღოთ. ხო, საქართველოს ორი ტერიტორია არის ოკუპირებული დღეს, ორი მსხვილი ეს ნაწილი ჩვენი ქვეყნის არის ოკუპირებული პირდაპირ სამხედრო ძალით და დანარჩენი ტერიტორიის ანექსია ხდება კლოუნებით და მარიონეტებით, ჯამბაზებით, რომლებიც დგანან ერთ სცენაზე ორ ტრიბუნასთან. ერთი კაცი, რომელიც არის კლასიკური ბოროტი ჯამბაზი და თავის ტრიბუნას კოლბაში სვავს და ყავს ეს მეორე ხარისხოვანი არსებები, რომელსაც ცალკე ტრიბუნაზე აყენებს. ამას დიდ საშინელება რა შეიძლება. აი ეს როგორ შეიძლება, ხო, ეს როგორ შეიძლება ნორმალური იყოს, ხო, რაში შეიძლება ეს ეწეროს ნორმალურ საზოგადოებამ, როგორ შეიძლება ეს მიიღოს რაღაცა როგორც ჩვეულებრივი ამბავი. გუშინ იყო გამომდგარ ტელევიზორში და ამართლებდა, რომ ამ კაცზე დიდ თავდასხმას არ დაუ, არაფერ თავდასხმას
მარძადება, ეს არის კაცი, რომელსაც თავისი მხარდამჭერებისაც ეშინია. ამიტომ ამისგან უნდა გამოთავისუფლოთ ქვეყანა, ლავროვის ტიპის მესიჯებისგან უნდა გამოთავისუფლოთ და ექსპანსიისგან უნდა გამოთავისუფლოთ. ამის ერთადერთი გზა არის პროდასავლური ოპოზიციის არჩევა. ჩვენ შემთხვევაში კოალიცია ძლიერ საქართველოსთვის არჩევა, იმიტომ რომ კოალიცია ძლიერ საქართველოსთვის მთავარი მიზანი არის, რომ არჩევის დღიდან გაგრძელდეს და ინტენსიური გახდეს ევროკავშირთან დაახლოება. ჩვენი მიზანია, რომ საქართველო იყოს ძლიერი სახელმწიფო, რომელშიც 200,000 დამატებით სამუშაო ადგილი შეიქმნება, რომელშიც ღირსეული სიბერი ექნება ადამიანებს და მისი შრომა ექნება დაფასებული. ამას ვიმეორებ ბოლო დროს, მეტყვი ერთ-ერთი ყველაზე საგანგაშო სტატისტიკა, რაც მომისმენია. საქართველოში ივნისისთვის საქსტატის სტატისტიკა იყო ხელფასების ჩარიცხვი, სადაც გამოჩნდა, რომ სადღაც 12,000 ადამიანი არის ამ ქვეყანაში, რომელიც 100,000 ლარია, 100 ლარიან ხელფასს იღებს და მხოლოდ 300 ადამიანი არის, რომელიც 100,000 ლარს ზემოთ ხელფასს იღებს. და ჩვენი მიზანია, რომ ასალარიანი ხელფასით ადამიანები აღარ არსებობდნენ ამ ქვეყანაში, ანუ ისინი არ არსებობდეს ისეთ სამსახურში, რომელიც 100 ლარით ფასდება თვიდან თვემდე და ბევრი იყოს ისეთი ადამიანი, რომელიც 100,000 ლარიან ხელფასს აიღებს, მაგრამ მინიმალური ხელფასი არსებობდეს და არსებობდეს რეალურად. ამ ქვეყანას აქვს ფუნქცია. ამ ქვეყანას ეს ფუნქცია ჰქონდა, არ ვიცი, ანტიკური ხანიდან, ბიზანტიის იმპერიის დროს. ის იყო დერეფანი ორ სამყაროს შორის და ეს დერეფანი საქართველოს დღესაც არის. ანეკლის პორტი რომ არსებობდეს, ეს დერეფანი იქნებოდა. რკინიგზაზე მატარებლები ერთმანეთს რომ არეჯახებოდნენ და იყოს მოდერნიზებული რკინიგზა, საქართველოს დერეფანი იქნებოდა. გზა 300 კილომეტრ 12 წელი რო არმოანდომონ საავტომობილო გზას, საქართველოს დღეს იქნებოდა ევროპული ქვეყანა. ბევრი რამ არის, რითიც ეს ქვეყანა იქნებოდა ევროპული, რას მთავარი ქართველი ხალხი არის, ევროპელი ხალხი და ევროპელი ხალხი კოლბიან ადამიანებს და ლავროვის მოთაყვანეებს არასდროს არ იკარებდა და 26 ოქტომბერს ამას ამტკიცებს კიდევ ერთხელ. მადლობა. მოლოდინის კვალდაკვალ ხო მოლოდინი ალბათ მაინც გადაჭარბებული სიტყვა, ამიტომ როდესაც ქართულ სამართალზე ვსაუბრობთ, ნებისმიერ დონეზე იქ მგონი არანაირ მოლოდინზე არ არის. მოვლენათა ნაცნობი და უკვე ნანახი განვითარება არის ხოლმე, მაგრამ მეორე მხრივ მოწოდებები არის ძალიან მნიშვნელოვანი და რუსული კანონის ანულირების აუცილებლობაზე მოსაუბრე საქართველოს მეგობრები, ხო? რა თქმა უნდა, დანიშნულოვანი არის მოლოდინი სწორად ახსენეთ, ხო? ჩვენ ხო ვიცით, როგორი ბალანსი არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. იქ ვიცით, რომ ორი ადამიანია პატიოსანი და ვინც ასრულებს თავის ფუნქციას, როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე. ყველა დანარჩენი არის რაღაცა ტიპის კომპრომატი, თან რაღაცა ტიპის კლეპტოკრატიული ძარღვით მიმული პირდაპირ ქართულ ოცნების პოლიტიკურ სასამართლოსთან. სამ ქვეყანაში სამწუხაროდ აღარ არსებობს სასამართლების სისტემა და ბევრი რამე ამაზე მიმული, ხო? ბევრ ჭრილში შეგვიძლია, რა თქმა უნდა, განვიხილოთ. ახლა რუსულ კანონზე მართლარეთ მოგვიდინე არა, მაგრამ ამის შეცვლის საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილება კრემლშია მიღებული და გადაწყვეტილება ბიძნაივანიშვილს, როგორც კრემლის პირდაპირ მსახურს აქვს დავალებული და ეს უნდა გაიყვანოს ბოლოში და საკონსტიტუციო სასამართლოს ამაში ხელს არ შეაშლევინებს. აღმაშფოთებელია, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი კოლეგა, ხო, მაგ გარდა იმ კოლეგებისა, რომელიც ბუნდესტაგიდან არის აქ ჩამოსულები, იცით, რომ კვირის დასაწყისში იყო თბილისის საერთაშორისო კონფერენცია, სადაც აბსოლუტურად ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს დარჩა ცივილიზებულ სამყაროში და არის საქართველოს კომაგი იყო იქ და ყველა ამბობდა ერთი და იგივეს, რომ ან რუსულ კანონს გაიწვევთ, ან საქართველოს დაიღუპება. ხო, იმ ეგზისტენციალურ კრიზისამდე ვიდივართ, რომელიც აქ ითქვა, მაგრამ სასამართლო სისტემა არის ის, რაც წამლავს აბსოლუტურად მთელ საზოგადოებრივ ქსოვილს. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი იმისა, რომ საქართველოს მოქალაქეებს დღეს ჯიბეში იმაზე მეტი ფული არ უნდათ, რაც უნდათ და არის ის, ჩვენ ვართ გაჭირვებული ქვეყანა. თქვენ არ იცით რაოდენობა, ვერ წარმოიდგენთ რაოდენობას იმ საქმეებისა და სამოქალაქო დავებისა, რომელიც არის კომერციული ტიპის სამოქალაქო დავები და დღეს არის შემოდებული თაროზე. და ერთადერთი პრიორიტეტიზაცია, რომელიც ხდება იმის მიხედვით, ვინ უფრო დაახლოებულია ქართულ ოცნებასთან და მას ჯიგრულ ქართულ პონჩში, როგორც ერთმა ყოფილმა ქართულ ოცნებას წარმომადგენლმა თქვა, დაალაგებს საქართველოს მურსიძის სასამართლოსთან აიღებს. სასამართლოს განთავისუფლება და ერთ-ერთი პირველი და ყველაზე მარტივი გზაა, ხო? ბევრი შეგვიძლია ამ რეფორმაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ილიას გზაში ერთ-ერთი პირველი მთავარი რეფორმა, რომელიც უნდა მოხდეს, რომელიც იქნება სტიმული ეკონომიკისთვის, ეს არის ამ კომერციული დავების გადატანა საარბიტრაჟო ტიპის სასამართლოში, ან კომერციული დავების სპეციალურ პალატაში, რომელიც მართლა ერთის მხრივ განთავისუფლებს სამოქალაქო ნაწილში სასამართლოს და მოაგვარებს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში ეკონომიკურ დავებს და ამაზე დგას ეკონომიკური განვითარება. ერთის მხრივ ეს არის სამუშაო ადგილები, რაღაც სწორი პოლიტიკა და რა თქმა უნდა სასამართლო სისტემა, სადაც შეუძლიათ ხარეებს, კომერციულ აქტორებს წავიდნენ და ერთმანეთში ეკონომიკურად იდეონ და იცოდნენ, რომ ამ გაწყვეტილების უკან არ იქნება ვიღაცა კორუფციული კლეპტოკრატიული გარიგებები, რაღაც კლეპტოკრატიული გარიგებები. ამიტომ სასამართლოს განთავისუფლება ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება არჩევნების შემდეგ. დიდი მადლობა. მადლობა თითოეულ თქვენგან სტუმრობისთვის.